იპოვეთ 2-6 წახნაგიანი გამართლის გაგორებით წვილის ამოსვლის ალბათობა. რას გულისხმობენ წვილში? აი მაგალითად, ასეთი სიტუაცია რომ მქონდეს, სადაც ამომივიდა 2 ერთიანი, ანუ გამართლის გაგორებით ამოვიდა 2-ვე ერთიანი, ან თქვათ ამოვიდა 2-ვე ორიანი, ხო? ეს არის ნამდვილად წვილი. ანუ ამას გულისხმობთ. ერთიანები, ორიანები, სამიანები და შემდეგ 2-ვე თუ ამოვიდა ერთნაირი, ეგ არის წვილი. კარგი, ახლა მოდი ვნახოთ. ესე იგი, რა შეიძლება ამოვიდეს პირველ გამართელზე? პირველ გამართელზე შეიძლება ამოვიდეს 1, 2, 3, 4, 5 ან 6. ну ანალოგიურად მეორე გამართელზეც, ხო? 1, 2, 3, 4, 5 ან 6. ახლა მე რასაც ვაპირებ არის რომ განვიხილო ყველა შემთხვევა. ანუ გავაკეთებ ესეთ ბადეს და ყველა კომბინაციას ჩამოვწერ უბრალოდ. რა უჭირს არა? ჩამოვწერ ყველა შესაძლო ვარიანტს და ვიმსჯელებ მე ასე. მოდი ამ ყველა შესაძლო ვარიანტიდან რამდენი მაწყობს, რამდენი არ მაწყობს და შევადარებ მაგას ერთმანეთს. ну სიამოვნებაში მაგას არის ზუსტად, ანუ დავთვლი ყველა შესაძლო ვარიანტს და მე მაგას შევადარებ იმას რაც მე მაწყობს. უფრო სწორად ესე უნდა ვთქვა. ხა ესე იგი, ვარიანტები მოდი ჯერ ჩამოვწეროთ ყველა ის შემთხვევა, როცა პირველი კამათელი გავაგორო რა შედეგები მომეცა. ესე იგი, აქ ამ ხაზს ამ სტრიქონს შეესაბამება შემთხვევები, როცა პირველ კამათელზე ამოვიდა ერთიანი, ამას შეესაბამება შემთხვევები, როცა პირველ კამათელზე ამოვიდა ორიანი და ასე შემდეგ. ну ალბათ ხვდებით რომ ცოტა არ იყოს ბევრი წერა მომიწევს, ამიტომ ეცდები სწრაფად დავწერო. ახლა მოდი მეორე კომბინაციას კი არა და მეორე ნაწილს დავწერ ამ კომბინაციის. ეს სვეტი შეესაბამება ერთიანს ამ შემთხვევაში. ეს სვეტი შეესაბამება ორიანს და ასე შემდეგ ძალიან ბევრი წერა მიწევს რა უყო. და ახლა მოდი ნახოთ რა კომბინაციები მაწყობს. ეს ცხრილი რა არის ზოგადად, რას შეესაბამება ზოგადად. მაგალითად აი ეს წერტილი რა არის, ეს უჯრა. ეს უჯრა არის, როცა პირველ კამათელზე გაგორდა 4-იანი და მეორეზე 2-იანი. ეს არის პირიქით, როცა პირველზე გაგორდა 2-იანი, მეორეზე 4-იანი. ეს არის შემთხვევა, როცა პირველზე გაგორდა 5-იანი, მეორეზე 6-იანი და ასე შემდეგ. ახლა მე მაინტერესებს შემთხვევა, როცა წვილები არის. წვილები არის 1, 2, 3, 4, 5 და 6 შემთხვევაში. ესე ამდენი ხანი იმიტომ წერენ, რომ მე ნახო რომ თურმე 6 შემთხვევაში ამოდის წვილი. ახლა რამდენი შემთხვევა სულ? ერთი ვარიანტი გადავთვალო 1, 2, 3, 4, 5, 6 და ასე შემდეგ. მეორე ვარიანტია ვთქვა რომ 6 არის ამ გაყოლებაზე, ანუ 6 უჯრა მაქვს ამ გაყოლებაზე და 6 უჯრა მაქვს ამ გაყოლებაზე. 6 ჯერ 6 იქნება უჯრების რაოდენობა, ანუ 36 და ესე იგი 6/36 არის თურმე იმის ალბათობა, რომ ამომივა წვილი, ანუ იგივე 1/6. აი ამ 1/6-ის საპოვნელად ვწერე აი ამდენ ხანს.